ეს მწვანე ოქრო წოდებული ზეითუნის ზეთით ცნობილი პატარა მზიანი ქალაქი, პრესისე-აქუარიქაა, რომელიც იტალიის სამხრეთით მდებარეობს. ის იტალიის ერთ-ერთ გამორჩეულ მხარედ მიიჩნევა. ქალაქის მიმდებარე სოფლები ზეთისხილის ხეებით არის გადავსებული. სწორედ აქ წარმოებულმა მაღალი ხარისხის ზეთმა ქალაქს მწვანე ოქროს წოდება მოუტანა. ქალაქი წლებია მოსახლეობის კლებას განიცდის, შესაბამისად აქ მიტოვებული სახლების რაოდენობაც იზრდება. მოსახლეობის რაოდენობის ზრდის მიზნით ქალაქმა ინიციატივა შეიმუშავა. ყველა ის ადამიანი, ვინც პრესისე-აქუარიქაში უძრავ ქონებას შეიძენს და ქალაქის მაცხოვრებლად დარეგისტრირდება, ადგილობრივი ხელისუფლებისგან გრანტს მიიღებს. უფრო კონკრეტულად, პირი, რომელიც იტალიის ამ ლამაზი ქალაქის მოქალაქე გახდება, 30,000 ევრომდე მიიღებს. სქემა, რომელიც გასულ წელს შემუშავდა, მსურველებისთვის უკვე დახურულია, თუმცა საინტერესოა, როგორ მუშაობდა ის. მუნიციპალიტეტი პრესისე-აქუარიქა ორ ქალაქს, პრესისეს და აქუარიქა დელ კაპოს აერთიანებს. ის იტალიის პულიას რეგიონის სამხრეთით მდებარეობს. მსგავსად სხვა ბევრი პატარა ქალაქისა, პრესისე-აქუარიქას მოსახლეობამაც შედარებით დიდ ქალაქებში ცხოვრება. უკეთესი სამუშაოს მოძიების მიზნით არჩია. სწორედ ამიტომ ქალაქის საკრებულომ სქემა შეიმუშავა, რომელიც ქალაქის მოსახლეობას ფულად სტიმულს თავაზობს. იმისათვის, რომ ქალაქის საკრებულოს პირის განცხადება განეხილა, ისინი ოფიციალურად უნდა გამხდარიყვნენ პრესისე-აქუარიქას მოქალაქეები. ამასთან, ქალაქში ცხოვრების მსურველებს 1991 წლამდე აშენებულ სახლებში ინვესტიცია უნდა განეხორციელებინათ. აღსანიშნავია, რომ ქალაქის უძრავი ქონების 30%-ზე მეტი სწორედ 1991 წლამდე აშენებული. სქემის მიხედვით, ასეთი სახლების შესყიდვას ქალაქის საკრებულოს მიერ გამოყოფილი გრანტი ასუბსიდირებდა. სურვილის შემთხვევაში ფინანსური წახალისება რემონტის დაფინანსებასაც მოხმარდებოდა. სახლის პოტენციური მფლობელისთვის მაქსიმუმ 30,000 ევრო იყო გამოყოფილი. ქალაქის მთავრობამ წახალისა შობადობაც. მათი გადაწყვეტილებით ყოველ ახალშობილზე ოჯახისთვის დახმარების სახით 1,000 ევრო გამოიყო. ჯერჯერობით ზუსტი სტატისტიკა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი ახალი მოსახლე შესძინა ქალაქს ინიციატივამ, არ ვრცელდება. თუმცა ქალაქის მთავრობის ცნობით სქემამ გაამართლა, რასაც ადასტურებს ისიც, რომ პრესისე-აქუარიქამ ახალი მოსახლეების მიღების მიზნით განაცხადების მიღება უკვე შეწყვიტა. აღნიშნული ინიციატივა კი სულ რაღაც ერთ წელს ითვლის.